იმყოფებოდა თუ არა ანუკი არეშიძე იტალიაში ეპიდაფეთქების დროს. ამის შესახებ თბილისის მერმა ჟურნალისტების კითხვის პასუხად განაცხადა. მანამდე რამდენიმე დღით ადრე დატოვა იტალია. ზუსტად არ მახსოვს, მე მგონი 21 თებერვალი იყო, თუმცა ეს იყო მანამდე, სანამ ვირუსის აფეთქება მოხდებოდა. განუცხადა კალაძემ ჟურნალისტებს. შეგახსენებთ, რომ კახი კალაძის მეუღლე, დიზაინერი ანუკი არეშიძე იტალიის ქალაქ მილანში მოდის კვირეულზე იმყოფებოდა. ჟურნალისტი ვარლამ ციკლაური სოციალურ ქსელში ერთ-ერთ საბაჟო გამშვე პუნქტზე გადაღებულ ვიდეოს აქვეყნებს, რომელშიც ნაჩვენებია, როგორ ირთობს თავს ქართველი ექიმი. ექიმები ამ რთულ პერიოდში ცდილობენ იზრუნონ მოქალაქეების განწყობაზე. ეს ვიდეო ერთ-ერთ საბაჟო გამშვე პუნქტზე გადავიღე. მორიგეობენ 24 საათის განმავლობაში და მეტიც, იმისთვის, რომ ჩვენ დაგვიცვან. აღნიშნულია სტატუსში. დავით გიორგაძე ის ფოტოგრაფია, რომელიც მსოფლიო ვარსკვლავებთან მუშაობს. ახლახან მან კიდევ ერთი ვარსკვლავი გადაიღო. მის ობიექტივში მოხვდა ცნობილი მოდელი ბელა ჰადიდი. ქართულმა ფოტოგრაფმა ბელა ტერი მიუგლერის 2020 წლის შემოდგომა ზამთრის სეზონის კამპანიისთვის გადაიღო. როგორც ცნობილია, ოთოპოლადაშვილს ჯულიანა ბარგნართან ერთად საცეკვაო სტუდია აქვს და უამრავი მოსწავლეც ჰყავს, მათ შორის ძალიან პატარებიც. ახლახან მან სოციალურ ქსელში დადო ვიდეო, სადაც ჩანს, როგორ ასწავლის ძალიან მონდომებულ გოგონას ჩა-ჩა-ჩას. ეს 8 წლის ბარბარე ნიჟარაძეა, რომელმაც ცეკვა წელს დაიწყო, თუმცა მისი ენთუზიაზმი და ნიჭიერებაც ცალსახაა. გოგონა თავს მასწავლებლის დავალებას შესანიშნავად ართმევს.